მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. დღემდე და დღეისიქით. ვნახოთ, როგორ იყავით დღემდე და როგორ იქნებით დღევანდელი დღის მერე. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ წარსულში, აწყოში და მომავალში. დღემდე და დღეისიქით ამოვარდა ეს კარტი. პრიორიტეტი თქვენ ცხოვრებაში ბოლო პერიოდში იყო სიყვარული, სექსი, ინტიმი, ვნებები. ამაზე ფიქრობდით ბოლო პერიოდი. თქვენი გონება, შეყვარებული ადამიანი, ლტოლვა, სასიყვარულო, რომანტიული ურთიერთობები, ფლირტი. მოიაზრებოდა თქვენი დაოჯახება, შეიძლება ვიღაცა დაოჯახდა კიდევაც. შეიძლება. აბა ნახოთ, რამდენად დასრულდა ეს ურთიერთობა დაოჯახებით. შეჩერება იყო დაოჯახებაზე ლაპარაკი, მაგრამ შეჩერდა. ადამიანი, რომელიც მოლოდინის რეჟიმშია, ეს თქვენ არ ხართ, უფრო ისპიროვნება. აბა ნახოთ, მისი ინტერესი თქვენკენ, თქვენს მიმართ. რაღაც ფორტუნა მოვიდა, ფორტუნა და აბა ნახოთ, რომელ მხარეს ტრიალებს ეს ფორტუნა. თქვენი სიტუაცია ჩანს, რაღაც დაფიქრებული ხართ, რომ აი ამ სიტუაციიდან რაღაცნაირად რომ გამოძვრეთ, რაღაც ისე წარიმართოს, როგორც თქვენ გინდათ და წარიმართება კიდევაც. ესე იგი, დღემდე, თქვენ დღემდე და დღეს ამას იქით, როგორ იქნებით. დღემდე როგორ იყავით, ნახეთ, რომ თქვენთვის იყო პრიორიტეტული სიყვარული, გრძნობები, რომანტიულობა, ფლირტი, შეყვარებული ხართ და თქვენი გრძნობები ეკუთვნის ერთ ადამიანს, მაგრამ მაინცდამაინც ხლა როგითხრათ, რომ პერსპექტიულია ეს ურთიერთობა, არ ვიქნები მართალი. აქ უფრო რაღაც ფინანსები ჩანს, ფინანსებზე ფიქრი ჩანს, ფინანსური საკითხი ერთგვარი დამაბრკოლებელი ამ ურთიერთობის თითქოს. აბა ვნახოთ, ეხლა აწყოში როგორ ხედავთ თქვენ? აწყოში თქვენ ხედავთ ასეთ სიტუაციაში. მინდა გითხრათ, რომ პირად ურთიერთობაში მაინცდამაინც ბედნიერი არ ხართ. თორემ თქვენ ახლა ტაროსაც არ დაუწყებდით მოსმენას და ყურებას, ხო ესია? თუმცა რა არის იცით, დემონურად ხართ შეპყრობილი აი ამ გრძნობების მიმართ. გრძნობების მიერ უბრალოდ манипуляციას ახდენს ეს გრძნობები, თქვენს манипуляციას გესმით? წახვალ წამოხვალ და მასზე ფიქრობთ. აბა ნახოთ და დღეს ამას იქით, როგორ იქნებით? დღეს ამას იქით. ნახოთ, აბა ნახოთ, თქვენი ნაბიჯები. სიყვარული, რომელსაც აქვს მშვიდობიანი, მშვენიერი გაგრძელება. რაღაცა მცირე პერიოდი იყო დაბრკოლებასავით. და ინახეთ საუბარი. თქვენი საუბარი დაოჯახებაზე. არის დიდი პერსპექტივა დაოჯახების, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აქ ჩანს უძრავი ქონებაც, სხვათა შორის უძრავი ქონებაც. შეიძლება შეიძინოთ სახლი და ამ სახლის შეძენასთან ერთად დაოჯახებაც ჩანს. აი ნახეთ, თქვენ ამოხვედით აქ როგორც მაგიური ქალბატონი, ძლიერი ქალბატონი, ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. და არა მარტო ფინანსურად, თქვენ გაქვთ რაღაცა სიბრძნე, რაღაცა ინტუიცია, გაქვთ რაღაც შინაგანი ენერგიაც, გესმით? რასაც იტყვით იმას აღწევთ კიდევაც, რაღაცა ისეთ მიზანდასახული ხართ, მიზანმიმართული ხართ. აბა ნახოთ, აი ნახეთ, გამარჯვებული თქვენ ხართ, გამარჯვებული. ეს რაც შეეხება ქალებს,
აბა ვნახოთ ახლა კაცებსაც აინტერესებთ და მეკითხებიან სულ ქალებზე როშლით. კაცებმა რა დაგიშავეთო? მოდით, ეს იყო ქალებზე, ხო? შენი ესე იგი რეზიუმის სახით ქალებისთვის აქ ჩანს ცოტა ისეთი კონფლიქტური ურთიერთობა პირად ურთიერთობაში, მაგრამ ჩანს დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ ჩახართ გამარჯვებული. გამარჯვებული და სანამ გამარჯვდეთ, აი ნახეთ, აი ასეთი ხართ. იყენებთ თქვენს ინტუიციას, მაგიასაც მიმართავთ, შეიძლება არ არის გამორიცხული. გაქვთ რაღაც ისეთი წინხედვა, იცით? გაქვთ ენერგიაც, გესმით? ხო და აი ამ ყველაფერს იყენებთ თქვენ, აი ამ საქმის წარმართვისთვის, აი ამ თქვენი პირადი ურთიერთობის ისე წარმართვისთვის, როგორც თქვენ გინდათ. და გამოდიხართ გამარჯვებული, იმპერატრიცა, ეს ხართ თქვენ. იმპერატრიცა, რომელსაც თავის მხრივ დაცვა აქვს. დაცვა ვარსკვლავებიდან. ხო, რა შეიძლება ახლა მამაკაცებს, ხო? როგორი ყავით დღემდე და დღეს ამას იქით როგორ იქნებით? აბა ვნახოთ. როგორი ყავით აქამდე, დღემდე? ეხლა როგორ ხართ და დღეს ამას იქით როგორ იქნებით? აბა ვნახოთ. როგორი ყავით აქამდე? ზოგადად ვსაუბრობ, ეს იქნება ყველაფერი ხლა, რაც წამოვა, რა ინფორმაცია წამოვა. თუ პირად საკითხები ამოტივტივდება, მაშინ პირადზე ვილაპარაკებ. თუ კარიერა, ბიზნესი წამოვა, რა ქვია, დაეწყობა კარკანები, მაშინ კარიერაზე და ბიზნესზე ვისაუბრებ. თუ ჯანმრთელობის საკითხი დავინახავ, ჯანმრთელობის საკითხი, ჯანმრთელობაზე გესაუბრებით. აბა ვნახოთ რა ამოვა ახლა აქ. მამაკაცებისთვის ვსაუბრობ. ამაკაცებისთვის იყო აქ ავანტყოფობა წარსულში და შემდეგ გამოჯამრთელდით, ხო? ეხლა უკვე მშვენივრად ხართ. ეხლა უკვე მშვენივრად ხართ, მაგრამ რაც დააზარალა იმ ავანტყოფობამ თუ რაღაც აი იმ წარუმატებლობამ, რაც იყო წარსულში, იმან თავისი კვალი დატოვა. ამან ხელი შეგიშალა თქვენ წარმატებაში, პირად ურთიერთობაში, კარიერულ საქმიანობაში. მაგრამ ნახეთ, თქვენ ისეთი გამოყოჩაღებული ჩახართ, რომ შეიძლება თებიც კი გადადგათ. აბა ვნახოთ. ხო, აი აქ ჩანს რაღაც ისეთი ენერგეტიკა ჩანს, რაღაცომღაც, რაღაცასთან დაკავშირებით. აი აქ ჩანს შემოკარგო ჯანმრთელობის პრობლემა. მამაკაცებისთვის ვსაუბრობ, ჯანმრთელობას მიაქციეთ ყურადღება. არ გადაიღალოთ, არ ინერვიულოთ. თქვენი წარმატება და წარუმატებლობა ფინანსებთან დაკავშირებით, ხან იქნებით წარმატებული, ხან წარუმატებელი, რაღაც აი ესეთი სტაბილური სამსახური ჩანს, მაგრამ ხან მეტია შემოსავალი, ხან ნაკლები, რაღაც აი ესე ტალღისებურად, რაღაც აი ესეთი როგორც ამპლიტუდა, ხან ზევით აიწევს, ხან ქვევით ჩაიწევს, რაღაც აი ესეთი. და ამასთან დაკავშირებით ნერვიულობთ, რაღაც ემოციური გარღვევა ჩანს. ნუ ნერვიულობთ. ნერვიულობა არის სპაზმიური მდგომარეობა. სპაზმიური მდგომარეობის დროს ენერგეტიკული არხები იკეტება, იხურება და კოსმიური ეს მადლი, ღვთის მადლი და კოსმოსის ენერგია ვეღარ შემოდის უკვე ჩვენს ფიზიკურ სხეულში, ჩვენს ბიოველს ვეღარ კვებავს. ამიტომ შეინარჩუნეთ სიმშვიდე, სიწყნარე და წონასწორობა. ხო, ვნახოთ ახლა დღეს როგორ ხედავთ. დღეს თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, სხვადასხვა ბერკეტები გიჭირავთ ხელთ. ეს არის გონიერება, ფინანსები, ემოციებიც და რაღაც იცით რა არის, თითქოს სიტუაციაც რაღაც ისეთია უკვე დამშვიდებული, რომ კარგად გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. მდგომარეობა, ზოგადად მდგომარეობა. ხო, ვნახოთ ახლა დღეს ამას იქით როგორ იქნებით. დღეს ამას იქით როგორ იქნებით? აბა ვნახოთ. მამაკაცებისთვის. ესე იგი, პირველი ნაწილი დღევანდელი ვიდეოს პირველი ნაწილი არის ქალბატონებისთვის, მეორე ნაწილი მამაკაცებისთვის. დღეს ამას იქით, ამოვიდა ქალბატონი თქვენს ინტერესში. თქვენს გვერდით დგას, ნახეთ. თქვენს გვერდით დადგა მაგი და იმპერატრიცა. ქალბატონი ძალიან გახვევთ თავბრუსის, ხო, თავბრუს
გახვევთ, გაყარებთ თავს, მაგრამ თქვენ საკმაოდ ძლიერი ჩანხართ. ყველაფერს აცნობიერებთ. არც ისეთი დასუსტებული არ ხართ ამ გზნობებში, რომ თქვენ ვერ დაინახოთ სიმართლე. აბა ვნახოთ, ძალიან მაცდური ქალბატონია, ძალიან. ძალიან მაცდური ქალბატონი. აქ ამოვიდა სამართლიანობა, სადაც დაფარულია ინფორმაცია. აბა ვნახოთ, გავხსნათ ახლა ეს რას ფარავს, რა ინფორმაცია იმალება აქ. აქ იმალება ინფორმაცია და რჩევა ამ მამაკაცის მიმართ, რომ თქვენ რომ ქალბატონი მოგწონთ და რომ გიყვართ ჩემო კარგო, ეს არის მხოლოდ თავის ატკიება და სხვა არაფერი. და ნერვიულობა. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ეს გრძნობა. ეს გრძნობა მოგიტანთ თქვენ მხოლოდ ენერგიების წაგლიჯვას. ეს ქალბატონი თქვენ ცხოვრებაში არის მხოლოდ ენერგოვამპირი. აი ნახეთ, შეხედეთ, ენერგიების წაგლიჯვა და თავის ტკივილი, მეტი არაფერი სხვა. აბა პერსპექტივა ვნახოთ ამ ურთიერთობას, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რანერად უნდა მოხდეს, როცა ამ ურთიერთობის მიღმა დგას მამაკაცი, მკაცრი. მკაცრი მამაკაცი, რომელიც თუ ჩაგიგდებთ ხელში, კარგი არაფერი არ დაგემართებათ მის ხელში, ხო? ამიტომ ჩვენ მე მგონი საუბარი გვაქვს უკვე ამ ქალბატონის მეუღლეზე, რაღაც ესე ვფიქრობ. ანდა შეიძლება მისი ახლობელი, რომელიც ამ ქალბატონს იცავს, მის პატიოსნებას იცავს, მის კდებამოსილებას იცავს და ასე შემდეგ. ამ ქალბატონზე ფიქრი არის მხოლოდ ენერგიების აი დაკარგვა, სხვა არაფერი. ეს მამაკაცებისთვის. აბა ვნახოთ დღეს ამას იქით, რა წარმატება მოდის მამაკაცებო თქვენთვის. აბა ვნახოთ. წარმატება მოდის დიდი, ნახეთ. თქვენ აკეთებთ არჩევანს ორ რაღაცაზე. არჩევანს გააკეთებთ და გამარჯვებთ კიდევაც. აი ნახეთ, როგორი გამარჯვება ჩანს თქვენი. დღეს ამას იქით, რაღაც კარგი სიხარული მოდის თქვენკენ. მოიჩქარის თქვენკენ კარგი სიხარული. წარმატება მოიჩქარის თქვენკენ. ეს მამაკაცებისთვის. ესე იგი, ვიდეოს პირველი ნახევარი იყო ქალებისთვის, მეორე ნახევარი მამაკაცებისთვის. ეხლა უკვე აღარ იქნებიან მამაკაცები ნაწყენები ჩემზე, მიტომ რომ მათი აზრით სულ საუბრობ ქალბატონებზე და მათაც აინტერესებთ რაღაც რაღაცეები, ხო? ხო, აი ესეთი მშვენიერი ინფორმაცია იყო მამაკაცებო თქვენთვის. და მოდით სამ-სამი არკანით ქალებისთვის და მამაკაცებისთვის ცალკე ვნახოთ. აბა რა მოიჩქარის თქვენთვის ქალბატონებო, მომავლიდან რა მოიჩქარის, აბა ვნახოთ. დღეს ამას იქით, მომავალი, მომავლიდან რა მოიჩქარის თქვენკენ, ვნახოთ. ქალბატონებისთვის ვნახოთ. აბა პირველი, მეორე და მესამე. აბა ვნახოთ მომავლიდან რა მოიჩქარეს. მომავლიდან რა მოიჩქარეს. აი რა მოიჩქარეს ქალბატონებო. სიხარული, ვისაც დაოჯახება უნდა და ჯერ არ დაოჯახებულა დაოჯახდება. ვისაც ვინც ელოდება სამსახურს ან დაწინაურებას დაწინაურდება. ვინც ელოდება სახლის ყიდვას, სახლს იყიდის და ბინას იყიდის და კეთილმოწყობილი გახდება მისი ცხოვრება და უფრო კომფორტული. აი ნახეთ, ინტუიცია. ინტუიცია, თქვენ გაძლიერდებით, თქვენ ინტუიციათ დაგეხმარებათ და ყველაფერი კარგად იქნება. ზეციური ძალებით თქვენს მხარეს არიან და თქვენ გიწყობთ ხელს. ესეც თქვენი ქალბატონებო, თქვენთვის პროგრამა მომავლიდან რაც მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში. ეხლა ვნახოთ მამაკაცებისთვის რა მოიჩქარის მამაკაცებისთვის. აბა ვნახოთ მომავლიდან.
მამაკაცებო, ნახეთ რა მოვარდა. Ნუ ოცნებობთ. ოცნებები არ გვინდა, რეალურ საქმეზე გადადით. აბა ვნახოთ სამი არკანი. მომავლიდან, დღეს ამას იქით მომავლიდან რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოიჩქარის. რა მოიჩქარის თქვენკენ, აბა ვნახოთ. ერთი. ორი. სამი. რაღაცა ცუდი კარტები ამოვიდა და არ მინდა რომ მე დავაპროგრამო თქვენი ცხოვრება, აია თქვენი ცხოვრების ხაზი, აი ასეთი კარტებით, იმიტომ რომ სამ არკანს ვიღებ და ეს სამი არკანი უნდა იყოს კარგი თქვენთვის. აბა კარგად არჩეხოთ. კარგად არჩეხოთ. აბა ვნახოთ ახლა ამოვიღოთ მამაკაცებისთვის რაღაც კარგი საქმე ჩანს, სტაბილური საქმიანობა ჩანს და მონეტა გიჭირავთ ხელში, ფინანსები გიჭირავთ ხელში, რაღაც ფინანსური გაძლიერება ჩანს, გესმით? და კარგად გრძნობთ თავს, საიმედოდ გრძნობთ თავს, გესმით? აი ამ ნიადაგი გაქვთ მყარი, ეს არ ვიცი თქვენი სამსახურია თუ კარიერა თუ რაღაცა, კარგად აწყობილი საქმე. ნახოთ აბა ესეც. აჰა, აი ნახეთ ამოვიდა ესეთი არგანი. ეს ფინანსები თქვენ უშრომელად არ მოგდით. უშრომელად საერთოდ რას ვიძახი ახლა, რომ იშრომებთ, რაც უფრო მეც იშრომებთ, უფრო მეტი მოვა. გესმით? ეს მონეტები და ეს ფინანსური წარმატება და კეთილდღეობა. რაც უფრო მეც იშრომებთ, უფრო მეტი შემოვა ფინანსები თქვენ ცხოვრებაში. და მესამე არკანიც ამოვიღოთ. მესამე არკანი, ფორტუნა. ძალიან კარგი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. სიყვარულის თქვენს მხარეს არის. და ფინანსების თქვენს მხარეს არის. აი ესეთი პროგრამა შედგა თქვენთვის. ფორტუნა, სიყვარული, სასიყვარულო ურთიერთობა მამაკაცებისთვის. ფორტუნა, ეს ფინანსები, სტაბილური სამსახური და შრომა, რომელიც გიფასდებათ. აი ესეთია შემოკარგებო, აი ეს პროგრამა. როგორ გაჩვენოთ ახლა ეს? აი ეს დასკრინეთ, შეინახეთ და როგორც აი ეს იყოს თქვენი გზამკვლევი მომავლიდან. აი ეს მოდის თქვენთვის მომავლიდან. აი ეს. ხო, იმედია დასკრინეთ, მოასწარეთ და დასკრინეთ, შეინახეთ მობილურებში და დროდადრო დახედეთ ხოლმე. აი ამასთან დაკავშირებით, რომ რაც მოიჩქარეს თქვენკენ მომავლიდან, ანუ დღეს ამას იქით, როგორც იქნებით. გაგიმართლებთ ფინანსურად, ხელში იჭერთ კარგ თანხას, გიმართლებთ საქმიანობაში, კარიერაში, ბიზნესში, ფინანსურად გიმართლებთ და აგრეთვე რომანტიკული ურთიერთობაც. რომანტიკულ ურთიერთობაზე ცალკე თუ გავშლით, კი გავიგებდით, ვთქვათ, პერსპექტივას ისა ესა, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ ზოგადად, ხო? როგორ იყავით აქამდე, ეხლა როგორ ხართ და დღეს ამას იქით როგორ იქნებით. გაიშალა ტარო, როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. გადმოგეცათ პროგრამა როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. პროგრამა, რომელიც იქნება გზამკვლევი თქვენს ცხოვრებაში, როგორც პირად ურთიერთობაში, აგრეთვე თქვენს კარიერა, ბიზნეს, ფინანსურ სფეროში, რომ იყოთ უფრო წარმატებული. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო. გამოხატეთ თქვენ მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343.
დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო. თქვენსავე შეკითხებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხის და რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი ვიდეოები, ესეთი საჯარო გაშლები და ესეთი სასარგებლო ინფორმაციები ტაროდან, ტაროსაგან უფრო სწორად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.